Agera ce eba ჩვენს სიუჟეტს. Დარიელის ხეობაში მშენებარე სამნასტრო კომპლექსში ტაძრის კურთხევის წესი აღესრულა. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსისა და ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა კურთხევით ორი ტრაპეზი ეკუთხა. Მათ შორის პირველი მეორე სართულზე წმინდათა მთავარანგელოზთა, ხოლო მეორე პირველ სართულზე მდებარე ყოველთა წმინდათა სახელზე. ტრაპეზთან კურთხევამდე საქართველოს პატრიარქმა პარაკლისი აღასრულა თანამსახურებნენ მასთან ერთად საჩხერისა და ჭიათურის მიტროპოლიტი დანიელი, ბათუმისა და ლაზეთის მიტროპოლიტი სერაფიმე, ჭყონდიდელი მიტროპოლიტი პეტრე, სტეფანწმინდისა და ხევის მთავარეპისკოპოსი ეგუდიელი, ცურტაველი ეპისკოპოსი იაკობი. Საავადმყოფო ლოცვაში ადგილობრივი მრევლი და საქართველოს ყოველი მხრიდან ჩამოსული მომლოცველები მონაწილეობდნენ. საქართველოს პატრიარქმა ლავრის წინამძღვრად არქიმანდრიტი იოსებ თავაძე დაადგინა. ჩვენი ქვეყნის მართლმადიდებელი იერი დიდი სასვეები თელოდა ამ დღეს, რადგანაც გვიჯერა, რომ ღვთისმადლი ამერიდან განსაკუთრებული ძალით დაიცავს ჩვენს ქვეყანას და წმინდა მთავარანგელოზებისა და ყოველთა წმინდათა ლოცვა შეეწევა საქართველოს. Დღეს არის ისტორიული დღე. ეკურთხა ეს წმინდა ტაძარი და ამასთან ერთად შესრულდა პირველი ლოცვა. ეს არის საწინდარი იმისი, რომ საქართველოს შეეწევა უფალი და საქართველო იქნება გამთლიანებული და მშვიდობიანი.